ეს არის რუსეთის მიერ ჩვენი რეგიონების ოკუპაციის კიდევ ერთი ძიმე შედეგი და მკივნეული შედეგი და ამიტომ აუცილებელია, რომ საერთაშორისო საზოგადოების ჩართულობით უზრუნველყოფილ იქნას რუსეთის მხრიდან 2008 წლის ცეცხლშეწყვეტის შეთანხმება ჩვენ მოველით, რომ საერთაშორისო საზოგადოების შესაბამისი ჩართულობით უზრუნველყოფილი იქნება ეფექტური გამოძიება საქართველოს შესაბამისი უწყებების მხრიდან. ვცდილობთ, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს, როგორც მიცვალებულის გადმოცემა, ასევე ორი მოქალაქის კონტროლირებულ ტერიტორიაზე გადმოცვის შესაძლებლობის უზრუნველყოფა. ჩვენ მოველით, რომ სწორედ ასეთი საერთაშორისო საზოგადოების გამოხმაურებით, როგორც ჩვენ მიხილეთ და შემდეგი ნაბიჯებით მათი მხრიდან, რა თქმა უნდა, მოხდება გარდაცვალებულის გადმოცემა და ასევე შესაძლებელი გახდება ეფექტური გამოძიების ჩატარება.